Martı şekil kos dağıtsvaps da sazgadobam tavad gasis pasuq. Akhla ratom ar gvaqs kandidati statusi da Ukrainam da Moldovam ratom miego. Es kitkva ar gaqs. Imitom khomara ro rusuli khelisupleba qvaqs. Anu ratom miego Moldovam da Ukrainam da pirvel shesadzrlobaze chven ratom ar moqtses. Mashin visi brali iqo. Ai umartiu es kitkvas rom ai propagandas romelits aqs rusul partias ასე ჩართული სხვადასხვა მედია საშუალებების მეშვეობით კითხულობ მარტივ რამეს. აი ახლა რატომ არ გვაქვს ჩვენ კანდიდატის სტატუსი? რატომ მიიღო პირველ ჯერზე მოლდოვამ და უკრაინამ? მაშინ ვისი ბრალი იყო? როცა ვინმეზე უნდათ გადაბრალება, ვინმეზე უნდათ რომ ასე ვთქვათ, თქვან რომ აი მის ბრალი, ამის ბრალია, პირველად რომ არ მოგწეს ეს კანდიდატის სტატუსი. ვისი ბრალია? აი დასვას ყველამ დაუსვა საკუთარ თავს ეს კითხვა და პასუხსაც მიიღებს. ცხადია რუსული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის. ა ყველას გიპასუხებთ. თქვენ მომის ეხანა გიპასუხებთ ძირფასებ. თქვენ ძალიან გონება გახსნილი ადამიანები ხართ. დავიგერო დაგაბარეს ეს კითხვა, მაგრამ ამაზე პასუხი ლევო ხაბლიშვილმა კი არა. ევროკავშირის ელჩმა გაქცათ ყველას და თქვა: არც ერთ შეხვედრაზე მსგავსი ბოდო არ მომისმენია, რასაც რუსული პარტია პროპაგანდირებს. მაგალითად ფიქრობთ, რომ მე მიკერძოებული ვარ წარმოადგენ კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას და მაქვს სუბიექტური შეხედულებები. ევროკავშირის ელჩმა ამ საკითხზე დისკუსია დაასრულა გონიერი ჭკვიანი ანალიზის შესაძლებლობა მაქვს იმ ადამიანებისთვის. ჩემი თხოვნა მესმის, რომ პროპაგანდას უნდა სხვანაირად თქვი კიდე ორი კვირა, სამი კვირა, ან ოთხი თვე უნდა ისაუბროთ ამაზე, იმიტომ რომ ეს რუსულ პროპაგანდას ჭირდება. ხალხო, ნაციონალური მოძრაობა არის ის პარტია, რომელიც ლობირებს კანდიდატის სტატუსს უპირობოდ ყველგან, ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ, ყველა საჯარო განცხადება, ყველა ჩვენი პოზიცია ასახავს ამ რეალობას. რაც არ უნდა დაატრიალოთ, ყური იქიდან მიაბად, მოაბად, არ არსებობს ეგეთი რამე. იმან თქვა, ამან თქვა, ამ ადამიანების გამო წუხვარ და ძალიან დარდობ. ჩემი კოლეგები არიან, მე მათ პატივს ვსემ, თუმცა გამოიყურებიან, როგორც რუსული პროპაგანდისტვის შესაძლებლობა და იარაღი. ამაზე გულწრფელად დარდობ. კარგი, მე მგონი მართლა გეხვეწებით რა, ხოლმე. საქმიანად ყველა კითხვაზე გიპასუხებ, ოღონდ რა ვკითხავთ, იგივეს გიპასუხებ, დები? გავაგრძელოთ. კი ბატონო. ქვეყნის საწინა, აი ამაზეც გიპასუხოთ. მეგობრებო, მეგობრებო, როგორი საცოდაობა ეს ყველაფერი, როგორ ცუდად გამოიყურება, რომ ეძებთ სხვაგან დამნაშავეებს. ხელისუფლება, რომელიც არ ასრულებს 12 პუნქტს, ის არის დამნაშავე. სხვა ვერ იქნება დამნაშავე. ბუნებაში არ არსებობს სხვა დამნაშავე. გაინტერესებს, უნდა მიიღოს თუ არა საქართველოს კანდიდატის სტატუსი? დიახ, უნდა მიიღოს. ვართ მთავარი ლობისტები ყველგან აბსოლუტურად. იმან თქვა, ამან თქვა, ამან განაცხადა, იმან დაწერა. პასუხისმგებელი 12 პუნქტის შესრულებაზე არის რუსული პარტია და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეს კანდიდატის სტატუსი უკვე უნდა გქონდეს. და რატომ არ გვაქვს? თქვენ გაქვთ კითხვაზე პასუხი? რატომ არ მოგწეს ჩემო ძვირფასო? პირველად ეს კითხვა გააქვთ? თუ გაქვთ, დარწმუნებული ვარ პასუხიც გეკითხება თქვენივე თავში. გიპასუხეთ, გიპასუხეთ. აბა, გახარიას პარტია დატოვა ღია ცეცხლაძემ და მთავარ მიზეზად ასახელებს და ნაციონალური მოძრაობის კოალიცია, რომელიც ჩვენ არსებობს საკრებულოში კოალიციები. აი რეალურად კიდევ ერთხელ თქვენ პოზიცია რომ განმარტოთ, არსებობს თუ არა თანამშრომლობა ნაციონალური მოძრაობასა და პარტია საქართველოსთვის შორის და თავი ის ფაქტი რომ ამ პარტიიდან ყველა პოლიტიკურ ჩემო ძვირფასებო, ყველა პოლიტიკურ სუბიექტზე გვაქვს ჩვენი სუბიექტური აღქმები, ვიღაცას ვიღაცა მოგწონს, არ მოგწონს, გვაქვს ჩვენი პოლიტიკური შეფასებები, მაგრამ სადაც საჭირო იქნება ყველა ჯერზე ხალხის ინტერესიდან გამომდინარე ღებულობს ნაციონალური მოძრაობა გადაწყვეტილებას და არა პირადი დამოკიდებულებებით ან შეხედულებებით. ამიტომ ყველა უნდა მიეჩვიოს ერთ რამეს.
გადაწყვეტილებები მიიღება ხალხის საჭიროებიდან გამომდინარე და არა იქიდან გამომდინარე ვის როგორი აღქმები აქვს. ის რომ სხვადასხვა თვითმმართველ ორგანოში ჩვენი პარტიები თანამშრომლობენ, ეს არის აბსოლუტურად ნორმალური. მომწონს თუ არა გახარიას პარტია, არ მომწონს ცალსახად. მე მკითხავი და მჭიბავი არ ვარ და ამიტომ დაველოდოთ მოვლენებს განვითარებას. ამ გოგონას დიდი ხანია კითხავ. კი, ბატონო, კანდიდატის სტატუსის მოლოდინზე აქვს თქვენი მოლოდინი როგორია? რამდენად ფიქრობთ, რომ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს და მე ჩაკითხავ. მე გეტყვით ჩემს სურვილს. ჩვენი ქვეყნისთვის, ჩემი შვილებისთვის, თქვენთვის, თქვენი შვილებისთვის, მომავალი თაობისთვის. უმნიშვნელოვანესია საქართველო იყოს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ამიტომ უდიდესი სურვილი მაქვს მიიღოს საქართველოს კანდიდატის სტატუსი. და ნიკამელიას განცხადებაზე კითხავთ, ის არ იწონებს პარლამენტში მომუშავე ოპოზიციონერების საქმიანობას. თქვენ თქვით, რომ შემოთავაზება იყო ბორჩი მუშაობის. რა ურთიერთობებია დღეს თქვენ შორის ნიკამელიასა და თქვენ შორის ნაციონალურ მოძრაობას? ფილმი ესე თოჯინები იცინიან, სევერიან წივწივაძე არის, მუდმივად ლაპარაკობს სათამაშოებზე, ხო იცით? აი მუდმივად რო სათამაშოებზე ლაპარაკობს. სევერიან წივწივაძე. იცით ხო ხსნელი? ხო, ეს არის ჩემი კომენტარი. კარგი, ხო, სახელმწიფო მიხეილ სარგაშოვმა სამართალდამცავი პროცესზე განაცხადა რუსული შეერთებული დივერსიული ჯგუფებზე, რომლებიც საქართველოს შეიმყოფებიან, ამასთან დაკავშირებით სუსმა, ასე ვთქვათ, შესთავაზა რომ ამოძიებს ინფორმაცია მეწოდებინა, თუმცა საქართველოს უარი განაცხადა, რაც ყველაზე დიდი რუსული დივერსიული ჯგუფი არის დღეს ხელისუფლებაში. იძინა ივანიშვილის, ირაკლი კობახიძის, ირაკლი ხარიბაშვილის და აი ამ პუტინისტების სახით. ამაზე უფრო დიდი დივერსიული ჯგუფი საქართველოში არ არსებობს. ყველაზე დიდი რუსები დღეს არიან ხელისუფლებაში და მათ შორის კონკრეტულ სამსახურზე, რომელზეც საუბრობთ, ეს არ არის საქართველოს უსაფრთხოების სამსახური, ეს არის ბიძინა ივანიშვილის უსაფრთხოების სამსახური, რომელიც თქვენს გისმენთ მამაოებსაც, პედაგოგებსაც, პოლიტიკოსებსაც და მეტიც. საქმე საქმეზე რომ მიდგება, FSB-ს აგენტ ფარცხალაძეს იცავს. ამიტომ აბსოლუტურად ნორმალურია რუსეთის უსაფრთხოების სამსახურთან არ ვაპირებთ არავინ თანამშრომლობას. ეს არის ორჯერ ორი და დივერსიულ ჯგუფებზე. ყველაზე დიდი დივერსიული ჯგუფი დღეს არის ხელისუფლებაში. აი ამ თემაზე რუსული კითხოთ, ანუ რა მოტივით სურს თქვენი აზრით სახელმწიფო სააკაშვილიდან ჩვენების მიღება? თქვენი აზრით ეს არის უბრალოდ ნორმალობა თუ აინტერესებს რა ინფორმაცია აქვს უბრალოდ მესამე პრეზიდენტს? როგორ არის ცით? აგენტურული კლანი, რუსული აგენტურული კლანი, რომელიც არის დღეს ხელისუფლებაში, აინტერესებს რომელ აგენტზე აქვს, რუს აგენტზე ინფორმაცია მიხეილ სააკაშვილს და სად უჟონავთ ინფორმაცია რუსებს. ეს აინტერესებს მხოლოდ ისინი საქართველოს უსაფრთხოებისთვის კი არა, რუსეთის უსაფრთხოებისთვის იბრძვიან და იღწვიან და სავარაუდოდ ახლა რუსებისგან მიიღეს დავალება, რომ რა ინფორმაცია აქვს სააკაშვილს გაიგეთ, ვიზი აქვს ინფორმაცია, იმიტომ რომ შესაბამისად იმოქმედოს მერე რუსებმა. ამიტომ არანაირი კავშირი საქართველოს უსაფრთხოებასთან ლილოაშვილს არ და ვერ ექნება. ის არის დადასტურებულად აგენტ ფარცხალაძის მთავარი ადვოკატი და დამცველი. ყველას კარგად გვესმის, რომ მათი მთავარი ამოცანა არა საქართველოს უსაფრთხოება, არამედ რუსული ინტერესების გატარება ამ ქვეყანაში. და საქართველოს ცნობაზე მინდა კითხვა და სალომე ზურაბიშვილზე, დაიწყეს სალომე ზურაბიშვილის ბუმინგი და გაშავება, ასე რომ ვთქვათ, ამბობენ, რომ მან არ უნდა შეიწყალოს საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. როგორ ფიქრობთ, ქართული ოცნებისთვის შეწყალების პროცესი რეალისტურია და მაგითო დაიწყეს? ჩვენ სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით ნაციონალურ მოძრაობას პირადი შეხედულებებით ხუარი გვიმოქმედია, როცა იმპიჩმენტი იყო, მოვიქეცით სახელმწიფოებრივად და ვთქვით, მიუხედავად იმისა, რომ სალომე ზურაბიშვილი არის დანიშნული პრეზიდენტი, მიუხედავად იმისა, რომ მისი დანიშნვის დროს არჩევნები გაყავდა, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები იმსხვერპლა სალომე ზურაბიშვილის არჩევნება, კონკრეტული ადამიანები, მიუხედავად ამისა, ჩვენ პირადი შეხედულებით არ მიგვიღია გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება იყო ხალხის და ქვეყნის საჭიროებიდან გამომდინარე. ამიტომ სალომე ზურაბიშვილის თუ არის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე, მარტო ჭეშმარიტებას ვლაპარაკობთ.
მოსამართლეები არიან სანქცირებულები ამერიკის შეერთებულ შტატების მიერ? დიახ არიან. ამერიკელებმა თქვეს, რომ პროკურორი არის ეფსბ-ს აგენტი ფარცხალაძე და ანუ ეს საქმეც ეფსბ-ს აგენტის შეთითხმულია. დიახ თქვეს. Salome Zurabishvili-მა საკუთარ თავზე იწვნია, რომ სასამართლო ჯიბეში აქვს და მან ეს თქვა, რომ სასამართლომ მიიღო დავალება და შესაბამისი გადაწყვეტილება გამოაცხადა მასთან დაკავშირებით, ანუ მან ხომ დაადასტურა, რომ სასამართლო არ არის თავისუფალი. ამიტომ აი ამ ფაქტებზე დაყრდნობის შემდეგ მან უნდა მიიღოს ობიექტური გადაწყვეტილება. ის კი არა რომ მოსწონს, არ მოსწონს პირადი პოლიტიკური შეფასება, მან კი არ უნდა შეიწყალოს, უნდა გაათავისუფლოს პრეზიდენტ სააკაშვილი, იმიტომ რომ არანაირი სასამართლო, არანაირი პროკურატურა არ არსებობს, არსებობს ეფსბ-ს აგენტურა და არსებობს სასამართლო კლანი, რომელმაც ეს გადაწყვეტილება მიიღო ბიძინა ივანიშვილის დავალებით. აი ზუსტად ემკითხე, ანუ ქართულმა ოცნება ვიცის, რომ შესაძლოა სალომე ზურაბიშვილმა მიიღოს უბი და მის ეშინია? მე არ ვიცი რა იცის რუსულმა პარტიამ, მაგრამ სანამ ამ გადაწყვეტილებას სალომე ზურაბიშვილი არ მიიღებს, ჩემი სუბიექტური აღქმებით ის არის ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ველზე. ეს არის ყველა ნორმალური ადამიანის ანალიზის შემდეგ მიღებული, ასე ვთქვათ, ერთადერთი ობიექტური აღქმა. იმიტომ რომ ის არ ახსენებს არსად ივანიშვილს, იმიტომ რომ ივანიშვილის პირადი ტყვე ყავს ციხეში გამოკეტილი და ერთი ხელის მოწერით შეუძლია მის გაკეთება, იმიტომ რომ ევროპელი ლიდერებს ხვდებიო და ის ევროპელი ლიდერები, მათ შორის მაკრონი, საჯაროდ ამბობს, რომ სააკაშვილი უნდა გათავისუფლდეს, ამბობს, რომ უკრაინას ხარს უჭერს და სოლიდარულია და მისი უმაღლესი მთავარსარდალი, რომელიც პუტინთან ომშია, ითხოვს სააკაშვილის გათავისუფლებას, სალომი არ აკეთებს. ამიტომ მე ვაფასებ ფაქტებს და არა პოლიტიკურ აღქმებს, თორე როგორი პოლიტიკური აღქმა მაქვს სალომე ზურაბიშვილზე? დარწმუნებული ვარ, საზოგადოება კარგად იცის. მე აქეთა ფლანგი ამოვწუროთ, ახლა. დასთან? ხო. ცხადია, კი. რატო პირიქით, რაც მეტი პოლიტიკური პარტია პარლამენტში და ეს ისიც რომ პარლამენტში უნდა იყოს განხილვები და ჩვენ ყავს ფრაქცია პარლამენტში, გიორგის ყავს დიდი წარმომადგენლობა პარლამენტში და შესაბამისად ყველა ადამიანი, ვინც ამ საქმეს შემოუერთდება, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ცხადია, ეს არის ჩვენი ერთობლივი გადაწყვეტილება, შესაბამისად გავაცხადეთ საზოგადოებას. რა არის ამაში პრობლემა? რუსულმა პარტიამ კიდევ ერთხელ ვერ გაბედა, არ გაბედა და არ გააკეთა და ამასთან დაკავშირებით რეაგირება არ ქონია. ამიტომ რეაგირება ქონდა ოპოზიციურ წარმომადგენლობას პარლამენტში და მიმართეთ ჩვენს პარტნიორებს იმის შესახებ, რომ გმობთ ამ დივერსიულ საქმიანობას, ოკუპაციის გაგრძელებას, რასაც რუსეთის მხრიდან აქვს ადგილი. ჩვენ და სამწუხაროდ რუსულ პარტიას არათუ სურვილი არ აქვს, მეტიც ყველაფერს აკეთებენ რუსული პუტინის ინტერესების გასატარებლად საქართველოში. ამიტომ არც მოლოდინი არ ქონდა და მოლოდინი რო არ ქონდა არ ნიშნავს იმას, რომ ეს ქვეყანა ჩალეთარი დაფარულ და ოპოზიცია ხმა არ უნდა მოიღოს. ჩვენ მივიღეთ ეს რეზოლუცია და ქონდა შესაბამისი რეაგირება. მეცაც გეტყვით. ახსოვს საზოგადოებას ბორენკა დარაგოი რო ურეკავდა ხო ევტუშენკოვის და ბიძინა ივანიშვილის ლავ სტორის შესახებ, საზოგადოებამ კარგად იცის და ეს არავის არ უარყვია და მეტიც ევტუშენკოვის წარმომადგენელი რომ საქართველოში იყო და პრემიერ-მინისტრი ხდებოდა, არც ეს არ უარყვია არავის და მეტიც ესო პრობლემა არ არისო. იძახიან. ამიტომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური სააკაშვილს კი არ უნდა ეკითხებოდეს დივერსიული ჯგუფების აინა შემოვიდნენო. ევტუშენკოვის სანქცირებული ხალხი რო დაბოდიალოს აქ საქართველოში და მათ შორის რუს გენერლებს გომელაური დაატარებდა ამ ქვეყანაში და იმას რა ქვია ხაჭაპურს და ელარჯზე პატიჟებდა, აი ამაზე უნდა დაწყებულიყო გამოძიება. და ახლა უკვე დრო და დრო სრულიად საზოგადოება და მათ შორის ქვეყნის გარეთ ყველა ხედავს
ვინ არის ბიძინა ივანიშვილი და ბიძინა ივანიშვილი არის პუტინის პატარა სათამაშო საქართველოში, რომლის მეშვეობითაც ის მართავს ჩვენს ქვეყანაში მათ შორის პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს. ევტუშენკოვის დასანქცირება ნიშნავს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილთან და მის გარემოცვასთან ძალიან ახლოს არის ეს სანქციები, ისევე როგორც ჩვენ ნახეთ მაგალითად ფარცხალაძესთან დაკავშირებით. საერთოდ არ მინდა რომ დაუბრუნდეთ ხათუნას სამეფოს, გიპასუხეთ ამაზე. კაი, მორჩით ხო? მადლობა.